დაიცალოს, მოქალაქეები წავიდნენ აქედან და განადგურდეს ეს ქალაქი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამის უფლებას არ მივცევთ და იმიტომაც ვდგევართ აქ. თუმცა არ არის ჭიათურაში მანგანუმი ულეველი. გავა დრო და ნელ-ნელა შემცირდება, საბოლოოდ მიილევა. მაგრამ ამ ქალაქს, ამ ხელა სიმდიდრის მქონე ქალაქს უნდა დარჩეს ამ სიმდიდრიდან მიღებული სიკეთე. ზუსტად ამისთვის გვჭირდება ჩვენ ფონდი, რომ შეიქმნას ჭიათურაში ალტერნატიული სამუშაო ადგილები, განვითარდეს ჭიათურა, გაიხაროს ჭიათურაში მაცხოვრებელმა ხალხმა. ეს არის აუცილებელი და უპირობო მოთხოვნა, რაც კარგად უნდა შეისმინოს ჩვენმა ხელისუფალმა და კონკრეტულად უნდა ჩამოვიდეს კონკრეტული გეგმით, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ მოთხოვნის სრულყოფილება. ერთი მინდა შევეხო პროფკავშირს, არ მინდოდა დღეს მათზე მესაუბრა, მაგრამ როდესაც ჩვენ ვხედავთ და კარგად იციან და თუ არ იციან, მათი ბრალია და ვალდებულები არიან იცოდნენ, რომ წინა თვეში არ დაირიცხა ხელფასი. გავიდა მეორე თვე არ დაირიცხა ხელფასი. გაჩერდა 1 ნოემბერს სრულიად შეწყდა სამუშაო პროცესი და ჩამოვიდნენ აქ ვიყვებოდნენ ზღაპრებს და ლაპარაკობდნენ კომპანიის და ინვესტორის სალაპარაკოს. მაგრამ არაფერი არ გაუკეთებიათ იმისთვის, რომ ეს კუთვნილი ანაზღაურება დარიცხოდა ხალხს. 16 დღეა ხალხი ქუჩაშია და არც განცხადება გაუკეთებიათ, არც მომძალებულად, არც არაფერი უკითხავთ. და ამის შემდეგ ლაპარაკობენ CMC-ზე. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ CMC არ ნიშნავს არაფერს. CMC არის უბრალოდ GM-ისგან შექმნილი, როგორც ადრე შეუქმნია სხვა დანარჩენი. ეხლა CMC-ზე უნდა შეიწვიდონ ხელი და პროფკავშირიც ამაზე ამახვილებს ყურადღებას. მერე შექმნიან სხვას კიდევ ისევ GM-ი.